მარია ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმებით ბატონი ირაკლი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Პირობა რომელიც გაჟღერდა 24 ივნის აქციაზე გულისხმობს იმას რომ უნდა გადადგეს თანამდებობიდან პრემიერი, უნდა დაითხოვოს პარლამენტმა მთავრობა ან თავად უნდა დატოვონ თანამდებობები და უნდა ჩამოყალიბდეს დროებითი თანხმობის ეროვნული მთავრობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აანონსებენ უფრო მასშტაბურ აქციას 3 ივლისს და აგერ ჩვენი სტუმრებიც საუბრობდნენ იმაზე რომ გაცილებით უფრო მეტი გაბრაზებული ადამიანი გამოვა ქუჩაში და ხელისუფლებას მაინც მოუწევს ამ დათმობებზე წასვლა. მე მაინტერესებს მართველი გუნდი თუ არის სცენარის ამგვარად განვითარებისთვის მზად. კიდევ ხომ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოსალმებით ელემაყურებას. Ну, პირველ რიგში რაც შეეხება ამ ინიციატივას, სამართლებრივი პოლიტიკურ სამართლებრივად შევაფასებდი. Არის მოკლებული ლოგიკას, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ასეთი შეთავაზება ერთმარტივი მიზეზის გამო. საქართველოში არის ჩამოყალიბებული გარკვეული კონსტიტუციური წესრიგი, რომელსაც ადგენს საქართველოს კონსტიტუცია და ლოგიკა არის ამ წესრიგში შემდეგი. Ტარდება საპარლამენტო არჩევნები, იმის დამიხედვით თუ როგორ ნაწილდება ხმები პოლიტიკურ სუბიექტებს შორის, ყალიბდება მთავრობის შემადგენლობა, რომელიც ახორციელებს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკას. Სურათი გვაქვს შემდეგი. Ჯერ 2020 წელს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები, სადაც ქართულმა ოცნებამ აიღო 48% და 90 მანდატი. Შემდეგ ეს ლეგიტიმაცია დადასტურდა მუნიციპალურ არჩევნებში, დამატებით არ ჭირდებოდა, მაგრამ მაინც რომ ახსენოთ და შესაბამისად ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა ის, რომ ქართული ოცნება უნდა მართავდეს ამ ქვეყანას. Ეს არის კონსტიტუციური წესრიგი და მისი ლოგიკა, რომლის საფუძველზეც დღეს იმართება ჩვენი ქვეყანა საქართველოს მთავრობის მიერ, რომელსაც ხელმძღვანელობს პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი. Ეს არის კონსტიტუციური წესრიგი და მისი ლოგიკა. Გვთავაზობენ ახლა ამ ლოგიკიდან, კონსტიტუციური ლოგიკიდან და წესრიგიდან გადახვევას, ხო? Ჩვენ თქვით შარშანდელ 19 აპრილის შეთანხმებასთან დაკავშირებით, რომ გავედით გარკვეულწილად ჩვენ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან, მაგრამ ნუ ქვეყანას გავაფრთხილდით და იმ მომენტში ეს აუცილებელი იყო და ეს დაუშვით, მაგრამ იქვე თქვით, რომ არც ერთ შემთხვევაში სამომავლოდ ამას აღარ დაუშვებდით. Რა თქმა უნდა, არც მომავალში, არც მოლაბარაგების სახით, არც შეთანხმების სახით და არც მით უმეტეს ასეთ მოვლენების განვითარების სახით ჩვენ ამას ბუნებრივია არ დაუშვებთ. Რა თქმა უნდა, ქვეყანამ უნდა გააგრძელოს მუშაობა, ფუნქციონირება იმ კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად, რომელიც არის საქართველოში დადგენილი და აქედან გადახვევა არის უბრალოდ გამორიცხული. Ანუ ქვეყანას ყავს მთავრობა, რომელმაც მიიღო ლეგიტიმაცია ხალხის მხრიდან და ეხლა უნდათ ისეთი ხალხი მოიყვანონ, უნდათ ეხლა მათ სურვილია, რომელსაც არ აქვს ახალხო ლეგიტიმაცია. თავაზობენ, რომ თქვენც მართველმა პარტიებმაც მიიღოთ მონაწილეობა ამ ერთიანი ეროვნული მთავრობის შექმნაში. ამაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მე გეკითხებით, აი 20 ივნის ჩვენ ნახეთ დაახლოებით 160,000 ადამიანი გამოსული ქუჩაში. ეს ისეთ ყვილია, რომ არ ვიცი. 160,000. Мак раудинобаши ме арчевал, მაგრამ პირველი, რაც შეხება პირველ აქციას. Პირველი აქცია ეს იყო ევროპის იდეის გარშემო ჩატარებული, მიუხედავად იმისა, რომ ნაცმოძრაობა იყო ორგანიზატორი, გარდა მისი ახალგაზრდული ფთას ერთხელია. Ეს იყო ევროპის იდეის გარშემო აქცია, როგორც კი გადაიყვანეს ეს ყველაფერი პოლიტიკურ მოთხოვნებში, ნახეთ რომ 10,000 კაცამდე დავიდა მთლიანად აქციის შემადგენლობა. Ანუ თქვენ იმის მედიგათ, რომ სამში გაცილებით ნაკლები ადამიანი გამოვა. შეიძლება არ დარჩეს, ხო, ანუ 10,000 არის მაქსიმუმი, რისი მოყვანაც მათ შეუძლიათ, მაგრამ აქ ესეც არ არის მთავარი. Მთავარია ის, რომ ქვეყანა შეერდება კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად განვითარება. Ეს ერთი. მეორე, ხო, ხალხის რაოდენობაზე თუ არის საუბარი, კონსტიტუციური უფლება ადამიანების გამოხატვის უფლება ამ შემთხვევაში. გამოდიან ამიტომ და არავინ არ უშლის ხელს, მაგრამ თუ საუბარია ხალხის რაოდენობაზე, მაგალითად, მათ თავიანთ პოლიტიკური მოთხოვნებით არავითარი რესურსი არ აქვთ, რომ თუნდაც სანახევროდ შეავსონ თავისუფლების მოედანი. ხო, ჩვენ რომ მოვიდომოთ აქციის ჩატარება, გადავავსებთ თავისუფლების მოედანს და იმის იქით, ხო, ძალიან მარტივად არის აქ საქმე. თუმცა რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, პაიქრობეს შესვლას ამ ეტაპზე არ ვაპირებთ, მაგრამ რეალურად ახლა ხალხის სახელით რო გელაბარაგება მაქარაშვილი, ლომჯარია და გიგავრი, ნუ ეს უბრალოდ სასაცილო და სამარცხვინოა. ოპოზიციას აქვს შემოთავაზება, რომ შეიქმნას ეროვნული თანხმობის დროებითი მთავრობა და ყოველას მათ შორის საზოგადო სამოქალაქო საზოგადოებას, ოპოზიციას თუ ხელისუფლებას ქონდეს შესაძლებლობა, რომ მათი ნდობით აღჭურვილი პირები წარადგინოს, მაგრამ ესენი არ უნდა იყვნენ პოლიტიკოსები.
და მხოლოდ ასეთი მთავრობით შესაძლებელი იქნება ამ 12 პუნქტის შესრულება და შესაბამისად გარანტირებულად უკვე სტატუსის მიღება. თქვენც ხომ პრემიერმა ჩვენ ხომ ნახეთ რომ გაუწოდა შერიგების ხელი ოპოზიციას. თქვენც გაქვთ თქვენ გარკვეული პირობები დეპოლარიზაციისკენ მიმავალ გზაზე ხომ? ანუ ითხოვთ რომ აღარ დაგიძახოს ოპოზიციამ პრორუსული მთავრობა, აღარ დაგიძახონ ასე ვთქვათ მოღალატეები ხომ? Matat sau carcoli piroba, ai în depolarizație, scenul imi mal gzazorom, modi, ceni dobi, tahciuroli, pirebizgan, șepcuna, troibit im tauroba. Vreau să coinstituți să se regze sau vreau să se tamașie, să cne. Coinstituți să se regze smiha, duit, rațari, ce am mogali bi bi, sahar toloșii, da, kahali araperia, hoi saris, clasicuri, sabalam, da, martolo, barat, smokmendeps, titmis vola europol, kavanașe. Am coinstituți să se regze smiha, duit, hoala ministriaris politicosi. Da, mas sunt acondes politicuri legitimatie, da, sahalho legitimatie. Da, am mimașera, cu ea, am taurobași, agalitate, lumjarias, premierul, arat, smata, cu țarmot genului, hor, azit, cu condat, saubari, rog, stați, smata, robis lidere, psa se ve, mati satelite, bis lidere, smaciuri, sirtsculias lidere, psa e șemdec, este niște nauci, mas rom, sahalho legitimatie, sarcone, Halsuna Chabardes, scot cu Ekanaho, esaris pirdabiri, dar goim cu instituții de sergis, romil saris gamtkicebuli sa cartulos cu instituții. Atkun am izdașeba, este ragacebi, tehnogurim tauroba, ironul tankul sa ieșem, de grogor se sehteba, holme, hunti smier, helisplus gadatrealebi șemte. Anu, a cazat am zgau nebens. Ar rog, politicul de criză se icmneba, cu Ekanaši, șesazlebele, i-o zdroibiti, gardamawalim tauroba, manam sanam. Esaris, anu, ratkunda, pola dros, șeileba, ragaca mohtes, teorul, pola perișei, zileba, magram, standardul, șentul, aris, holmes, odesat, hleba, helisplus, gadatim, ce am gaxus, esat, ashras, otmuzda, tormețels, vidre, chatar de boda, halis, apala, meduarce nebi, siguam, kitovan, mada, joselian, mașeknes, ეს ტექნიკური მთავრობა. Ხო, ეხა იგივეს გაკეთება უნდათ მაკარაშვილს, გიგაურსა, ლომჯარიასთან. Რა თქმა უნდა, იმ წარსულში ვერ დაბრუნდები ჩვენ, რომელიც იყო 1982 წელს. Თქვენ ამბობთ, რომ ახლა ჩვენ სტანდარტულ მდგომარეობაში ვიმყოფებით, მაშინ რატომ არ მოგწეს ჩვენ? Უაღრესად სტანდარტულ მდგომარეობაში. Მოლდოვას და უკრაინას მსგავსად სტატუსი. Არასტანდარტულ მდგომარეობაში არიან ისინი. Არასტანდარტულ მდგომარეობაში არიან ისინი. Ვინ ისინი? უკრაინა და მოლდოვა. Არა, არა, უკრაინა და მოლდოვა. Ერთი არის ომის მდგომარეობაში, ეს არის არასტანდარტული მდგომარეობა და მეორე არის ასევე უმძიმეს მდგომარეობაში, რაც ამ ომით არის ასევე გამოწვეული, პირდაპირ ესაზღვრება კონფლიქტის ზონას, სამხედრო კონფლიქტის ზონას, 900 მილიონამდე ლტოლვილი ყავს უკრაინელი შეფარებული, ყოველ მეხუთე მოლდოველზე ერთი ლტოლვილი მოდის პრაქტიკულად ესეთი მდგომარეობა და აქვს უმძიმესი ეკონომიკური მდგომარეობა. Კრიზისი არის იქ და ნახეთ თქვენ 10000-ობით კაცი იყო ქუჩაში გამოსული პრორუსული განწყობის მქონე ადამიანები. Იქ არის არასტანდარტული ვითარება, როგორც უკრაინაში, ასევე მოლდოვაში და ზუსტად ამ არასტანდარტული ვითარების გამო მიანიჭეს მათ კანდიდატის სტატუსი, რაც ითქვა პირდაპირ ღიად ევროპელი ლიდერების მიერ. ჩვენთან არის ორი სტანდარტული მდგომარეობა და უნდათ რომ ეს სტანდარტული მდგომარეობა აქციონ არასტანდარტულ მდგომარეობა. Დღეს პრემიერმა გამოაცხადა მათ შორის ის, რომ მაისში ჩვენ ქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. Там тლიანად რო ავიღოთ ხუთვიანი პერიოდი ამ წლის, ანუ იანვარი-მაისი, აქაც გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. Ეს არის სტანდარტულზე უკეთესი მდგომარეობა, რაც საქართველოს აქვს. ვიღაცებს უნდათ რომ ჩვენ ეს სტანდარტული მდგომარეობა შეგვეცვალოს იმ არასტანდარტული მდგომარეობით, რომელიც არის სუმცირე მოლდოვაში და უარეს შემთხვევაში უკრაინაში, მაგრამ ამას რა თქმა უნდა არ დაუშვებთ. მოლდოვა რო ავიღოთ, ხო, დღეს გაკეთდა განცხადება მოლდოვის პარლამენტის თავმჯდომარის ხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება რუსეთს დაუწესონ სანქციები. Ну, Молдова შედის ამით იმდენად მძიმე მდგომარეობაში ეკონომიკურად, რომ შეიძლება საერთოდ ვერ ამოვიდეს ამ კრიზისიდან. ისედაც პირველ კვარტალში ჰქონდათ 1%-იანი ეკონომიკური ზრდა, რაც მოლდოვისთვის არის კატასტროფა. Როგორც კი ამას გააკეთებენ, თუ ეს გააკეთეს და ალბათობა როგორც ჩანს მაღალი, იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარე თქვა და მას არ იტყოდა, მაშინვე გადადის მოლდოვა უმძიმეს რეცესიაში. Gazis mi-a spus că nu am probleme, dar nu am probleme. გადაწყვეტილება. პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, როცა აფასებთ იქ სამართლიანად და უსამართლო არ არსებობს, ხო? ჩვენ ტექნიკურად ყველანაირად შინაარსობრივად გვეკუთვნოდა ბევრად მეტად,
მაგრამ ეს ხო პოლიტიკური გადაწყვეტილება, სადაც სოლიდარობა გამოუცხადეს უმძიმესი პრობლემების გამო უკრაინასა და მოლდოვას. შესაბამისად, აქ უსამართლობაზე ვერ იქნება საუბარი, ეს არის დიდი პოლიტიკა და აქ პოლიტიკური სარჩულით იქნება მიღებული გადაწყვეტილება. თუმცა საზოგადოების გარკვეული ნაწილის მხრიდან საქართველოსთან მიმართებაში პერსპექტივის გაჩენა და არა სტატუსის მოცემა ახმული იყო იმგვარად, რომ ევროკავშირი არ ენდობა საქართველოს ხელისუფლებას, რომ ის ბოლომდე მიიყვანს და შეასრულებს ამ რეკომენდაციებს, ამ რეფორმებს ბოლომდე მიიყვანს და შესაბამისად ამიტომ განუსაზღვრა სწორედ ასეთი პირობები, რომ ჯერ რეფორმები და შემდეგ სტატუსი. Nu a cărui tirame are sunt tauri. Cine ghirseulat guicere tauri, telian perioada scandalului bășe, ta soret amisă de gea. Israel s-a cartolos oficialurat mienicia, irulat, europului perspectiva. Hop, irulat oficialurat, da, pixirta es, eurocomisii este, șem de gea europului s-a pus documente. Ta s-a rezustat am poziționire bis, dam s-a cureba. Ta n-ar ce ni șef hădot, molene bis canitare bas, are scongretul lui Trise Sergi, romelic are sarmut genele, este Trise Sergi, se dați cu șetan hăbulic, nu s-a dat europa și șoris, a s-a culiro oficialurat. Documente, era să cercua asociirebis შეთანხმების დღესასრიგი, ჩვენ დაწყებული ქონდა ისედაც ამ საკითხების განხულვა და რა თქონდა ეს გაგრძელდება და წლის ბოლოს ის წარმოადგენთ ანგარის, როგორც ეს არის გათვალისწინებული ევროკომისიის დასკვნით. ეს არის ჩვენი დღევანდელი დღესასრიგი. აი, მით უმეტეს ასოცირების ხელშეკრულებით ეს დღესასრიგი ისედაც თუ გაწერილი იყო და ორივე მხარე თანხმდებოდა, რომ საქართველოს ეს ყველაფერი უნდა შეესრულებინა, მაშინ რა ედგა წინ საქართველოს სტატუსის მიღებას? აი, ეს მოცემულობა აჩვენებს ხოლმე შეკითხვა. Ხო, მაგრამ ეს აჩვენებს სწორედ შეკითხვას, რომ ანუ ნდობა იმდენად მცირია საქართველოს ხელისუფლების მიმართ, რომ შეასრულებს ამ ყველაფერს, რაც რეკომენდაციაში არის, ან სრულად შეასრულებს ყველა რეკომენდაციას, რომ სწორედ ამიტომ გახდა საჭირო გარკვეული პირობების დაყენება მათი მხრიდანაც. Ну, იქაც პირობებია დაყენებული უკრაინის და მოლდოვის მიმართ, იქ უბრალოდ თუ არ შეასრულა ეს პირობები ერთმა და მეორე ქვეყანამ ჩამოერთვა გაინდადი სტატუსი, ჩვენ შემთხვევაში პირიქით არის, თუ შეასრულებთ მოგვენიჭება გაინდადი სტატუსი. Და ახლა მეც იგივე ხა ტექნიკურად რატომ მოხდა ეს ასე, მე არც იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, კიდევ ერთხელ იმეორებთ, რომ ეს იყო სავარაუდოდ სოლიდარობის გამოხატულება, რაც მაკრონმა პირდაპირ თქვა, ხო? ანუ ომი და გეოგრაფია ორი ძირითადი მიზეზი ახსენა, რის გამოც ამ ორ ქვეყანას მიენიჭა გაინდადის სტატუსი. დანარჩენ ეხა არის პოლიტიკური მოცემულობა, ჩვენ ვერ ვისაუბრებთ ვერც სამართლიანობაზე, ვერც უსამართლობაზე. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მოგვენიჭა ევროპული პერსპექტივა. შესაბამისად, კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგა, რა თქმა უნდა, ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართულებით. ეს არის ძალიან შორი გზა. Ce ro წარმოვიდგინო დღეს თუ გუშინ გააკეთა ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრმა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინა საუკუნის შუამდე გახდება ევროკავშირის წევრი. Ანუ 28 წლით განსაზღვრა დღიდან უკრაინის გაწევრიანების პერსპექტივა. Ანუ აქ საუბარი გარდა ამისა ბალკანეთის ქვეყნების გამოცდილებას აჩვენებს, რომ მინიმუმ სადღაც 14-15 წელიწადში ჯერდება გაწევრიანებას. შესაბამისად, აქ ნახეთ რაღაცა განსაკუთრებული საჩქარო არაფერია. ჩვენ გვაქვს კონკრეტული დღესასრიგი, მათ შორის ასოცირების შეთანხმების შესრულება არის საჭირო და დღეს ვართ 45%-ზე, 60%-ზე ავდივართ ორ წელიწადში, 100%-ზე ავალთ მომდენო. Თქვენი სიტყვები, რომ საჩქარო არაფერია, როგორ უნდა გავიგოთ, რომ მაგალითად 6 თვეში თუ ჩვენ ვერ შევასრულებთ ყველა ამ რეკომენდაციას, ამაში ტრაგიკული არაფერია? ჩვენ ყველა შევასრულებთ, ანუ ჩვენ გვაქვს დღესასრიგი და გავყვებით ყველა პუნქტს. Კი ბატონო, ამ დღესასრიგის მიხედვით პირველი პუნქტი არის დეპოლარიზაცია. ამის შესრულებას როგორ აპირებთ და აქვე მინდა გითხრათ, აი თქვენ როგორ ფიქრობთ ევროპარლამენტის რეზოლუციის, ევროკომისიის დასკვნის შემდეგ ცალკეული ევროპარლამენტარების მხრიდან კრიტიკის და თქვენი პასუხების შემდეგ, რომ ისინი არიან ევროპარლამენტარები, არიან, არ ვიცი, ნაცების პარტნიორები და ასე შემდეგ, რომ ფეიქებით არის სავსე მათ მიერ მიღებული რეზოლუცია. აი, ას ხომ არ იყო ეს პოლიტიკური შეცდომა, ასეთი ლექსიკით მათთან საუბარი და ასე რომ არ გესაუბრათ, ხომ არ შეგვეძლო აგვერიდებინა თავიდან თუნდაც ეს ჩანაწერი დეპოლარიზაციის შესახებ? აი, ერთ-ერთი ციტატას მოვიყვან მაგალითად და მე შევაფასოთ ერთად, უნდა გაიცეს თუ არა ამას პასუხი. Საიდანაც აი მთელი სულისკვეთება ჩანს, რა კონკრეტული ამ ადამიანების. Არა, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირი, ღმერთმა დაიფაროს ევროკავშირი, რომ ესეთი ციტატებით განისაზღვრებოდეს მის სულისკვეთება. ეს არის იმ ადამიანების სულისკვეთება, კონკრეტული ადამიანების, რომლებიც არიან დაკავშირებული ჩვენს ოპონენტებთან, ხო? მაგალითად, მიხაელ გალერი არის გერმანელი ევროპარლამენტარი, რომელიც ამბობს ესეთ რამეს, როგორ წარმოუდგენ რამეს ამბობს, თქვენ განსაჯეთ.
Ivanishvili tu patriotiao, khveqnidan tsavidodao. Anu patriotebi unda tsavidlen khveqnidan da ujishoebs unda darchet es khveqana. Ai es aris is scenari romelsats chven khvedavt, kho? Vits aris vins dgas scenase am akciis, kho? Tsirtat es aris sirtskhulia, natsmozdraoba tavis media sashvolebebit, NGO-ebit da asheshemdeg. Ai eseti adamianebis khelshi unda galers rom darches khveqana, anu patriotebi unda tsavidlen Ivanishvilis naeri patriotebi unda tsavidlen khveqnidan. Da, ujisho, usamshoblo da, ugmerto khalkhis, khalshina da ches khvana. Chevlar, upasukhotuna da utovot, aseti gantskhadeba, rats galerma gaagete, es kho tsarmoudgenelia. An rodesats geubnebian shen rom Saakashvili da Gvaramia unda gatavisuphten da Ivanishvili sanktsiebis khvesh unda moekces, kho? Amas rogor sheileba ar upasukho. Es aris ubraud sirtskhvili. Dar ratkomand amit isini pirveli kshi chrdel saqeneben Eurokavshiris reputatsias, imto ro es abul jamshi aisakha Evroparlamentis rezolutsiashi. Ragats iset paratina dokumentshi ki ara? Evroparlamentis rezolutsiashi chatseras aseti samartskhuno ragatsebi. Amas ratkomand jirdeba. Tsa aikha ambobt rom es ar aris paratina dokumenti, magra makhsos tkveni ganzkhadeba, rotsats Evroparlamentis rezolutsia gaxta tsnobeli, mashin tkven tkvit rom am rezolutsias chalis pasi aqs da. Chventvis aqs chalis pasi, ratkomand. Evroparlamentis rezolutsias tkhemde tkveni chalis pasi. Lianat ghirsebas moglebuli is dokumenti romelis damtkitsda. Ik aris 300 magatsma mitsakhma, 200-ma ar mitsakhma, im 300-idan ramdeni ergveoda ekha im qualifis. Tuns sulisqveteba igive darcha khom, magram Evropuli savchos mier mighebul. Evroparlamentis dokumentidan arafiri ar gadasula praktikulat ik. Ik sruli sapirispiro rame iqo, ik etsera milioni sisulele da bolos etsera Evroparlamentis rezolutsiashi ro mienichet kandidatis statusio da rats shekhoba Eurokomisias da Evropol sabchos, ik arts erti es sisulele ar etsera da bolos etsera ro kandidatis statusio ar unda mognichebota da sruliad sarkisebuli es iqo ra kvia. Profesorat erti meoris negativi iqo ase tvkat სრულად განსხვავდებოდა ერთი დოკუმენტი მეორისგან. ანუ არაფერი არ აქვს საერთო ევროპარლამენტის რეზოლუციასთან. რატომ? ეს არის პარლამენტი. Parlamenti შედგება ჯრელი საზოგადოებისგან, ნებისმიერი პარლამენტი ასეთია, მათ შორის ევროპარლამენტი. Რაც შეეხება ევროკომისიას და ევროპულ საბჭოს, მას აქვს ბუნებრივია თავისი ბიუროკრატიული პასუხისმგებლობა და იქ ასეთ სისულელებს ვერ ჩაწერ. დეზერასოს მაგალითად ვერ მოიხსენებ უწყინარ მედია მფლობელად და არ მოითხოვ მის გათავისუფლებას. Გამოძიებისგან და ასე შემდეგ, ხო? Ნუ ეს რაღაცები ბიუროკრატიული პასუხისმგებლობის ქვეშ ვერ იწერება ხოლმე. Ნუ ეს არის თავი მიზეზი. Თუმცა ევროპარლამენტარები არიან, ასე ვთქვათ, თავისი ქვეყნის მიერ არჩეული პირები და წარმოადგენენ სწორედ ამ ქვეყნების ინტერესს. ხო, მაგრამ მაგალითი ავიღოთ რა, მარკეტა გრეგორევა, თავის ქვეყანაში მისი პარტია იღებს 15%. ეს ლიდერიც კი არ არის ამ პოლიტიკური პარტიის. ჩვენ უნდა გვასწავლოს შკუა Margeta Gregorova, საქართველოში როდესაც ჩეხ ხალხს ვერ არწმუნებს თავის ქვეყანაში. Ну, ესეა რა, ეს პარლამენტი ესეა საერთოდ რა. Амитом მოხდა ეს უამრავი სისულელე ევროპარლამენტის რეზოლუციაში, არა მარტო სისულელე, არის ღირსებას მოგლებული მთლიანად ეს დოკუმენტი, რომელიც დამტკიცდა. დაუბრუნდეთ დეპოლარიზაციას, აი მაინტერესებს როგორ აპირებთ გადადგათ ნაბიჯი დეპოლარიზაციისკენ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ პრემიერის შეთავაზება, რომ მოდი დავიწყოთ დიალოგი ერთმანეთთან და ოპოზიციისგან მიიღეთ მოწოდება გადადეგი. ბოდიშ გამორჩა. კიბატონო, ხო, როგორ აპირებთ რომ გადადგათ ქმედითი ნაბიჯი, აი როგორ წარმოგიდგენიათ ზოგადად დეპოლარიზაცია? ხო, ნუ დეპოლარიზაცია. ან წარმოგიდგენიათ კონკრეტულად ნაციონალმოძრაობასთან წარმოგიდგენიათ დეპოლარიზაცია? Ну, მათი მხრიდან ამისაობას ვერ ხედავ ჩვენ 10 წელია უკვე. Ანუ ამისაობა მათ მხრიდან არ არის, არ უც მომავალში რა იქნება, ჩვენ თვით ძალიან მარტივად. Ну, რეკომენდაციის შესრულება. Ну, ვისთანაც იქნება შესაძლებელი თანამშრომლობა, ყველასთან ვითანამშრომლებთ. ვისთანაც იქნება შესაძლებელი, ყველასთან ვითანამშრომლებთ. აი, კონკრეტულად მითხარით, ახლა ჩვენ ხო არ ვსაუბრობთ რაღაცა აბსტრაქტულ ვინც გამოდის ქუჩაში და მთავრობის გადადგომას ითხოვს, როგორ წარმოგიდგენიათ, ან ასეთ პარტიასთან, ან ასეთ NGO-სთან თანამშრომლობა, ან ასეთ მედიასთან თანამშრომლობა ამბობთების გარშემო, ხო? ხო წარმოუდგენელია. Მაგრამ ვინც არის კონსტრუქციული და ასე ვთქვათ დეპოლარიზაციისკენ გამს ნაბიჯებს, რა თქმა უნდა, ყველასთან შესაძლებელია თანამშრომლობა. რეალურად ეს პირველი პუნქტი
არის არა რაღაცა შესასრულებელი იმ გაგებით რომ რაღაც რეფორმა უნდა გადადეს და ამ შემდეგ. Რამედ ეს არის წინაპირობა ყველა დანარჩენი პუნქტისთვის. Ანუ საჭიროა რომ საზოგადოებას შეიქმნას ისეთი გარემო, რომელიც საშუალებას მოგცემს რომ დანარჩენი 11 პუნქტი შესრულდეს. Da, ce am văzut Trump, primul lui cutebi da, rătș camuflată Eurocomisia stăscuna, arată o depolarizare scând gâme, n-abijeb să s-a dat mianebi. Armet ericit maximul răstilobeng a aglomat polarizarea. Vesel smati arcevani, magram. Ce am găsit sva amatzana, bună brie, ce ni amatzana, șestul de șase punctebi, da, gădar cu gâme mere. Alastan vii tânăm solem, tu vii tânăt, ikneba șase lebeli, tânăm solem, depolarizare s-a amatzana scărbi. Alastan vii tânăm solem, te gâd. Polarizare s-a problema, dgast, oret, cartul otuneba s-a da, național, mădraba, șori, s-a întâlnit, ne-am mai obune bitrom, arena e reconstrucțiul, dialogi, național, mădraba, stan, lelostan, strategia, stan, Istanat, cine băsește slăbeli, cu alastan găsește băt. Cui angajatorom, cui anchelul moațeret, schrameti aprilis, șeptanchebas, a țoris națmuzrobis monațilebit camartulim alăbarege bisemte. Da, am bisemte că asitre națmuzrobarăzir dachas. Anu erthares cu cartulii ostembata, meorum chares tânășaulebru bolticuri zala. Cui anchelul moațeret am document. Da, ikitam chares asitre arăzirne, chales am șeptanchebas. Esaris mati damogi debuleba. Polarizarea mimarta, mati damogidebuleba zogadat politikis mimarta. Ha, mama, ce nu reușești să-l iei? Da, risiți tauri probleme. Problema are risiți rom, mati titonicia, sagutari danașaulebi șescheb, da, titonarian am danașaulebi smdzeulebi. De titon vergamodian am polarizarea, ce a gătelit să-l iei? Mati doar moațele, s-a sitreț, im șetaheba scheli, ar șeuzileț, ha, ne-a arătat. S-ar smati buneba, s-ar scuda morieli și olebru, iamba, zurg zerovski da iso, da, gitsa scbenas. Am scamus să le băgau ce nu că atițele. Ce înseamnă Europol Partnerul, care da se-ți armont geniet, depolarizarea, iar rogurce hat, cu un hsnit, da? Ce înseamnă Europol Partnerul, salvați armont geniet? Isrom, Olas, Hridan, Nagada, Idgas, Nabidžebi, depolarizarea, smimartulebit. Magram, rodes, aspirul, veți utebidan. Isev, da, isev, am documente, iar ne-am depolarizarea, istuis. Ca în cadrul tuturor Eurocomisiei, stăscuna asta, Europol, sapcios, cadat, scotele bas, iar ne-am nisini ara depolarizarea, istuis. Armat pierd polarizarea istoriei. Asta trebuie să rănească cele mai multe. Anu cam atât este numai puncte. Primul lui puncte versus rulde. La mașina care se unde visează. Este documentul Eurocomisiei stăscuna. Aris, națiunile zdrobe zero sau sau brut. Sahareba am glistauze. Anu este aris. Sahareba dauzeres. Olas. Acolo este națiunile zdrobe băsăt. Și am cele polarizarea. Magram este aris matuis glistauze sahareba. Este aris real bă. Samțo harota. Arce Europa unde am ținut am duile și rato. Pentru că ისინი არიან თავისი არსით anti-europului politicului ძალა, ხო? Როდესაც 9 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში იყავდა ადამიანებს აწამებდა, აუბატურებდა ადამიანის უფლებების კუთხით გახსოვთ რა მდგომარეობა იყო, სად იყო დემოკრატია, ხელისუფლების დანაწილება არაფერი არ იყო. Am fost თავისი arsit arabs, arabi საერთო ევროპასთან და ამიტომ მათთვის არავითარი ფასი არ აქვს ამ მოწოდებას დეპოლარიზაციისკენ და არ შეასრულებენ არასდროს. Მაგიტო არ მოაწერეს ასეთ დღე ხელი 19 აპრილის შეთანხმებას, რომ მათთვის ევროპა არის არსობრივად მიუღებელი. Da, ეხლა რო გამოდიან და იქ გვიმტკიცებენ რომ თითქოს მაგათ უნდათ ევროპა და ხელისუფლებას არ უნდა საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს ყველაფერს. Მაშინ რას ემსახურებოდა ირაკლი ღარიბაშვილის ერთ დღეში თუ ერთ ღამეში შეცვლილი პოზიცია და დამოკიდებულება წინა დღეს ასე ვთქვათ მკურნალობას ურჩევდა მის პოლიტიკურ ოპონენტებს და შეურაცხყოფას აყენებდა იქიდანაც მსგავსი ტიპის შეძახილები ისმოდა მოდი ვთქვათ ობიექტურობის და მეორე დღეს არ ვიცი შედეგების ხელი გაუწოდა. Mașina se însăhurează. Mașina se însăhurează. Rodesac, ikita, hridan, idgmeba, polarizacija, iskena, vidžabi, a mașina se însăhurează. Pasuhi. Meorem, hrivčon, apiksirup, martiv, rames. Vincari, sunt zad, tanam šolobistvis. Polastan, kvekneba, tanam šolobistvis. Ale martiva, dar isak, sakme. Prot, ikita, hridan, polana, vidži. Kada idga, sored, polarizacija, isken. Mogolebuli, im tridan, rodesac, eurokomisijam, tavisi, daskuna, kamokogna. Irbelivic, utebidan. Dreamde, aia am zis ისინი șatulet, este ni uheșat argument, პირველივე დათქმას, რომელიც comisia მოგცა. Კი ბატონო, თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი რომ თქვენ რომ აი ამ დეპოლარიზაციის თუ შერიგების წინადადებით 3-4 თვის წინ გამოსულიყავით, ეს ჩანაწერი ალბათ ევროკომისიის ამ დასკვნაში არ იქნებოდა. 19 აპრილის შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი შარშან. Ხო, რომელიც შემდეგ დატოვეთ. Are ce n-ar da guitovia? Asitre matarmoa. Asitre matarmoa ceres, heli. Anu, amaze beurat, ina da deba ze beurat mediga ugetet. Heli moa ceret, șetahem bas, ta asitre, amasatski armoa ceres, heli. Esaris matigageba.
depolarizației Europei. Deci, ce anume, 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 ce Esaris, nacmozdravobis gageba, depolarizatsiis da Evropis. Anu, ase esmitma depolarizatsia da Evropa. E batonă, gavike, ubralt me shishop rom isi ar mohtes rom depolarizatsiis akma kartuli otsnebis mier ar modiodes shesabamisobashi imastan rats chatsera Evrokomisia. Tven tsarmoidginet, davshot gamoitsa es Evrokomisiis daskna da im dghidan ისინი გამოხატავენ სატყუპნას თანამშრომლობისთვის. Წარმოიდგინეთ თეორიულად ესეთი რამ, რომ აქციები კი არ დაანონსეს და ეს რევოლუცია და ეს შემდეგ. Არამედ თქვენს რომ მოდით აბა ერთად გავყვეთ ამ ბოქტებს. Ასე შემთხვევაში ჩვენი პასუხი იქნებოდა ცხადი. Რა თქმა უნდა, ვინც გეუბნება რომ ჩვენ ერთად უნდა შევასრულოთ კომისიის მიერ დათმული ეს პუნქტები, რა თქმა უნდა ამას გავაკეთებთ, მაგრამ როდესაც რევოლუციით გემუქრებიან თან ვინ ხალხის სახელით ლაპარაკობს, ვინ ესა რა ქვია, მაქარაშვილი, დიღმალაშვილი Mișam Șuldadze da Vahosana, nu e scos rtuli obrolo. Da? Ese tadamie neptan, ima se sahareba za saubari, are și o zlebe. Mati teoriul ăsta ar mă uit gino, tu că Irakle Hareba Șulna Ședzlo, parlament și misi Angari și Șemtek, Ert Hame și Ședzlo, absolut urat ritorica. Mara pirar ce o zlea. Sucuraram. Ertista Meoreț. Ertis am eurat, s-ar înnăra dar e o țină de gobașie. Am tenit Madloba, Irakle Haribashvilisgan, medis mimart, armă gusmeni art, aset gamot de liheli guina haus, opoziții smisa martitrom, modi David pot construcțiuli dialogi. Sau barie, pe lase, visim hridana, țaris mzaoba. Sau barie, mașina unde dai concrete bine, Irakle Haribashvilisgan, es gamot de liheli, aset cu at, pe las misa martitaris, garda națională mătrobisa. Este o gulismă, cacirul, acția schițopsa, dacă da de chiske obne, mai mastă ruerita nașul, pe scoi gulismă, arată na mastă ruerita. Este o gulismă, mă nebri. Androga modista, milion sa za globa scadrul obene, ha, sigur, ha, media sa șolebaș, romelic se cobilci to obit ca džerebul. Ha, ima sa ranere, tunda itanam sulu, depolarizații sa muțani scarșem. Amazia sau bari, ho, ichitam hridan, ro, ichitam satropna. Achita, Hridan, are sugă gamza de bulimă. Hoda, hoda, este armovit din otrum, este imzat opna mumtip, da, hoal gavi huizat, oelam, da, național mudrova, romsat cu un colazer radical de opoziția s-udodept, gamovit de tkvarum, ce nu ar su amboft, ugar migox, mokletes, mudhovna, gadat gomișe, sa rebu ar su amboft, samukalo cu sa zogaduva akcije za radicalism, za da modi davzhtet, da și vas rulot Eurocomisii smier, gazarili, oela punct. Ai mai interesat rogor ce gizliat, ce tânxm de tot când de naționalori mădrăba de oligarhizații să gătitând de găsirea. Magalitat, să sămătos magalitse este atacabili cu așucă. Anu mati chartulobit, ala să parlamentul partidii chartulobit are șeful lui samușa ochiupi, romas să sună gai gizlebi na isidat, mușaoba să sămătos reformas. Radcam unda. Rodesat saubari reformis kankhurtsielebase, ak ragats chetanxebamde unda mikhvide. Tu ar aris 100%-iani konsensusi, ragats gonirul kompromisamde unda mikhvide, kho, anu ase midis nebismieri politikuri protsesi. Akidan gamomdinare miigeboda bunebrivia sabolo gadaqotileba. Dgresats aris es samushalo jgupi shekhnili, tu moakherkheben iseni გამოსვლას პოლარიზაციის რეჟიმი და რა თქმა უნდა ისინიც გააგრძელებენ მუშაობას სასამართლოსთან დაკავშირებით ჩინჩალაძის გამწესება საპელაციო სასამართლოში თავმჯდომარეც ისევ 5 წლის განმავლობაში ესეც რაღაცა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება და არავის არ აქვს უფლება მით უმეტეს პარლამენტარს რომ ჩაერიოს მის გადაწყვეტილებაში და ესეც ყველა მონდაი აქვს ნახეთ კონსტიტუციური წესრიგია კონსტიტუციური წესრიგი გეუბნება რომ არის რაღაც ხელისუფლების დანაწილება და მათ შორის ხელისუფლების დანაწილება ამასაც მოიცავს რომ შენ უხეშად არ უნდა ჩაერიო და ესეც უხეში შარება შენ როცა რაღაცა საფასებ ჯარბად ესეც ანუ პარლამენტის გულისხმობ ესეც არის რა თქმა უნდა ჩარევა ისინი ამ ჩარევას მუდმივად ახორციელებენ რაც არის რა თქმა უნდა კონსტიტუციის კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ
მიმართული ქმედება. Ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, ბუნებრივია. Ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს პრეროგატივა და ჩვენ არც ასე და არც ისე ამას არ შევაფასებთ. Ეს არის. Ხო, ოპოზიცია ამბობს, რომ იმიტომ ბედავს იუსტიციის უმაღლესი საბჭო ამდენს, რომ მათ სწორედ ქართული ოცნება უმაგრებს ზურგს და მაშინ როდესაც რეკომენდაციებში სწორედ სასამართლოს რეფორმა არის ერთ-ერთ პუნქტად მოცემული, რამდენად სწორი იყო ასეთი გადაწყვეტილება. Რაგაბედა, აი რაგაბედა საბჭო. Ახლა გეტყვით ერთ რამეს, ხო? Ამდენი რაღაცა კრიტიკა და უბედურება იყო უზენაეს სასამართლოსთან დაკავშირებით. 28 მოსამართლე გამომწესდა. გეუბნებოდნენ, რომ ხელი არ დაგვეკარებინა და ამავდროულად, ხომ? Რო არ დაგვეკარებინა ხელი, დღეს უზენაეში იქნებოდა 3 მოსამართლე. Ზუსტად 3 მოსამართლე. Რაც ნიშნავს, რომ უზენაეს სასამართლოს არ უნდა ეფუნქციონირა და სისტემას არ უნდა ეფუნქციონირა, ხო? ეს უნდათ. Ან პირდაპირ ეს უნდათ, ხო? Აი, მართლა ეს უნდათ, რომ სისტემა ბოლომდე გაჯედილი იყოს, რომ არეულ. ბატონ ირაკლი, ოპოზიციას. Აი, ხო, ნაც მოძრაობა და მათი სატელიტები ამას ითხოვდნენ. Ხო, მაგრამ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც ხო ისმოდა კრიტიკა ამასთან დაკავშირებით. Დაუკომპლექტეთ ეს, კი, ესეც იყო. დაუკომპლექტეთ ეს ყველაფერი. Დღეს არის უზენაეში 28 მოსამართლე. Ამ 2 წლის განმავლობაში ძალიან რთული გამჭვირვალე და გრძელვადიანი პროცედურის საფუძველზე დაკომპლექტდა 2 წლის მანძილზე უზენაეს სასამართლო. Მე მგონი 2 წელი ძაძ მეტის გრძელდებოდა მთლიანად ეს პროცესი. Დღეს არის 28 მოსამართლე უზენაეში. Ამ 2 წლის განმავლობაში არც ერთი პრეტენზია არ გამოთქმულა, არც ერთი საქმის მიმართ, რომელიც განეხილა უზენაესმა სასამართლო. Ამიტომ ძალიან ნათლად ჩანს ყველაფერი. Ჩანს ის, რომ ერთადერთი რას გას ამ სასამართლოზე შეტევის უკან და თავდასხმის უკან არის პოლიტიკური ინტერესი. მათ უნდათ რომ რაღაცნაირად გაჭედონ სასამართლოს ფუნქციონირება და თვითონ მოიპოვონ ხელახლა პოლიტიკური კონტროლი სასამართლოზე. Ამას ჩვენ ვერ დაუშვებთ. ევროკომისიას რა ინტერესი? Ჩვენ გვახსოვს სააკაშვილის და ადიშვილის სასამართლო როგორ მუშაობდა და ამას ბუნებრივია მინიმალური დოზითაც ვერ გავიმეორებთ. სხვა შორის აი ჩინჩალაძე სწორედ ადეიშვილის ინდობით აღჭურვილი პირი იყო და ის იყო ეგრეთებული დამლაგებელი მაშინ სასამართლო სისტემაში. მოსამართლეების ძალიან დიდი ნაწილი მაშინაც მუშაობდა, მაგრამ სისტემა იმართებოდა სააკაშვილის და ადეიშვილის მიერ. Და მერე თუ გავაგრძელებთ სხვათა შორის მოდიოდნენ მაგალითად კუბლაშვილი, მოდიოდნენ სხვა მოსამართლეები, ყავდათ გიორგი ბაბუაშვილის აგონიზაციაში და შემდეგ ძალიან დალაგებული ქონდათ სისტემა. Და დღეს ეს ადამიანები მათ მიერ აღიარებული და ცაშიაყვანილი ექსპერტები არიან. Თუ ხარ ერთი ხელისუფლების მიერ მართული, მაშინ რატომ არ იქნები მეორე ხელისუფლების პირობებშიც მართული? Იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არის შეცვლილი მთლიანად, თავიდან ბოლომდე. Ამიტომ არ 2012 წლამდე ქონდა მილიონი кейსი, რომელიც ადასტურებდა, რომ იქნებოდა უბედურება. დღეს ერთი кейსი ვერ მოაქვს. Ერთი кейსი ვერ მოაქვს, რომელიც დაამტკიცებდა, რომ სასამართლოში არის პრობლემა. ერთი რუსთავი არ იქონდა დახოული ხელზე და ეკაც რასბურგმა ცივი წყალი გადაასხა. თუმცა მე ვთქვი, რომ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით, მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით პრეტენზიები ჰქონდათ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც. Ანუ მათ რა ინტერესი ჰქონდა? Კარგი ოპოზიციის პოლიტიკური ინტერესი ჰქონდა. Წირო გავიხედოთ, აქ არის შემოთავაზება რეფორმასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ვიმშელებთ სამუშაო ჯგუფში. Titol funcție, da, წლის ბოლომდე გვექნება ბუნებრივი კანონპროექტის შემუშავებელიც და მიღებულიც. Და მანამდე იყო პრეტენზია, რომ შარმშელის დოკუმენტის საწინააღმდეგოდ თქვენ იჩქარეთ სწორედ მოსამართლების განწესება, რაზეც წეღან საუბრობდით უზენაეს სასამართლო. Მიშელის დოკუმენტში ეს არ ეწერა. Მიშელის დოკუმენტში მასე ამბობდნენ, მაგრამ მიშელის დოკუმენტში რეალურად არ ეწერა, რომ ჩვენ უნდა გადაგვედო ინფორმით არჩევა, როგორც ეს მათქვეს. ყვილი იყო შეულებელი. თუმცა ჩემს შეკითხვაზე მაინც არ მიპასუხებთ. აი, ხვალ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ, სტრატეგია აღმაშენებელმა, ლელომ, ვინც ოფიციალურად გამოაცხადა, რომ აი ამ სამოქალაქო საზოგადოების მოთხოვნებს უერთდება, მიიღონ გადაწყვეტილება, რომ მოდი ყველაფერი გადაწყდეს კონსენსუსით, მრგვალმაგიდასთან და ასე შემდეგ. აი, დეოლიგარქიზაციის კანონზე მუშაობა როგორ წარმოგიდგენიათ? იმ პოლიტიკურ ძალებთან, ვის ლიდერებსაც, ასე ვთქვათ, ოლიგარქობას სდებთ ბრალად? Ну, ისინი სამუშაო ჯგუფებში ჩაერთვებიან და რა თქმა უნდა, იქ უნდა იყოს რაციონალური მშელობა ყველაფერთან დაკავშირებით. ავიღოთ მაგალითად დეოლიგარქიზაცია, ხო? Არის უკრაინაში მიღებული კანონი და ეს კანონი პირდაპირ რო დავაკოპიროთ, ეს ხო არის ჩვენზე მორგებული კანონი. პირდაპირ რო დავაკოპიროთ ეს კანონი საქართველოში, ისინი ვიზეც საუბრობენ, ბიძინა ივანიშვილსა, ხო? ბიძინა ივანიშვილი არ მოხდება ოლიგარქის ნების ქვეშ ცალსახად. ანუ პირდაპირ რო დავაკოპიროთ
Are imi tare esco răgaz obiectori maximului bicișebam însănu. Celul care s-a mucrat n-a smuar gom, magram. Sacartolul de xoară de smorge bolii escola pericho. Chiar și statele beliei parlament mai imșelosnă Avigot, avogobirat, ucrainul canoni, pomenți-ar zi obiecturat ca țările, marșalul ruga, obi tam țineba, obiecturat dar risca țările. Tu gadmui, tam țineba, sacartoloși, nahautrom, izina, imenișus, arawitari, formit, arergeba, oligarhi țineba. Mașiro de sac, schoada mie neps, esaris, igive saagașuli, esaris igive kezerașuli, esaris hazaradzi, japarice, mace pirtebri, zedgamucrili, esteba romelic ucrainul canoșia, ca țările. Au avut tundațe cu ucrainul canoni, cadmu a copilului, am înșelat, am stat la gaușire. Dar romar, vim kit haot, unde au avut tundațe cu ucrainul canoni, de dava zuste, binot Eurocomisia, rasculis, mopsaiam, de oligarhizație, să mă tot. Nu, gata, cu ucrainul canoni, gaxamili, a avut nesis comisia. Manam de istas cu naciamova, ucraina stan ceava, ima s-a scadat, a dat, vone briuia. Magram, ala presurut, au idat, vone, bat, hogor zegat, a dat tundațe cu ucrainul canoni. Mardi odroșe, a dat realul baris ra. Izina Ivanishvili gavida șarșan politikidan, imis mere arts erti pakti imisa, rom Izina Ivanishvili iqo chartuli politikashi ar arsebobs. Ra cheheba magalitad Saakashvilis, is aris dghemde natsmozdraobis araformaluri lideri, dghemde kharjavs nazarts puls da sisqnian puls sakartveloshi politikashi, mediashi da ase shemdeg, es erti, kho? Meori Kezerashvili, isits nazartsvi pulits sisqniani pulits tsavida sazghorgaritad, dghemde kharjavs puls როგორც მედიაში, ასევე პოლიტიკაში. Ხო, ეს არის ოლიგარქი ერთის და მეორე ხაზარაძე და ჯაფარიძე, ხო? მათზეც ყველა ეს კრიტერიუმი ვრცელდება, რომელიც არის უკრაინულ კანონში მოცემული, ხო? ანუ ეს არის კონკრეტული თანხა, ეს არის პოლიტიკაში შარევა და ეს არის მედიაზე გავლენა, ხო? მარტივად უკრაინული კანონის როგორზე გადავდოთ, ეს კრიტერიუმები პირდაპირ ერგება ამ კონკრეტულ ადამიანებს. ესენი სასახად ოლიგარქები არიან. Am ისინი არიან ოლიგარქები ქართულ პოლიტიკაში, რომლებიც ფლობენ გავლენას პოლიტიკაზე, მედიაზე, აქვთ დიდი ფული, მეტი კი არაფერია ოლიგარქი. Და რა შეხება ბიზნა იმენეშვილს, ის არავითარი ფორმით არ ხვდება, გარდა თანხისა, ის არავითარი ფორმით არ ხვდება ოლიგარქის ცნების ქვეშ. Და მარტო თანხა არ არის ოლიგარქის ცნების დასადგენად საკმარისი. Ok, bătăno, am tunțit cât cuvânt cuit romar, arena în mătcit se bule bărar, se vas bolorit cei care nu au bășurom, biziinei vânișuri, amatu informiti co, dacă aușire boli, cuvânis martvastan, magram, cei care romar uitit concret uat rasculis xmoben, tut cuvânt gău cu tamaze pasuhebi, de oligarhizatiz motxonăși, Eurocomisia rasculis xmops, arab ireps, sacartolos, chelis suple barom, da zuste binos, tut cuvânt şekit xobi argăcut. Ola prostul tău vedea unde, bătăi din chance rom, ma tind câte bari speculație. Comisii, texti, cel text s-a dat sarăs. Hoas, horagas, cel text din gaum din arabs. Ii give documente mai sau bari. Ii cerie oligarhie B. Dar oligarhie, așa ne-am bemeros sau baria, vizina e unu șoase. Răsarăs ubet coili. Anu is comisii documente, titanul i-am câte bari mai rom, sau baria are vizina e unu șoase, sau baria zogada oligarhie B zemraulobici. Magram și să zicem că vizina e unu șoase. E sucă una gani să scros obiectorii criteriume bismihadit. Magram obiectorii criteriume rares. Adamia sunt acum de straga să se meti tanha, eski batono, sahesia, magram. Dar ce ne criteriume biaris, politica se gaulena, media se gaulena, șemdec. Mero haltqua, rom, saga și lipirda pe rigas putiniscan, pulsa davale pe psho, tuara ma cam istu kitse buleba. Rănere cele ba visa obrobi mazero, saga și lipirda pe seda gaul și rebuli putin. Dar nu visa obrobi, tu nu ne cansa scros, fin aris oligarchi. Batono? Da, am zis sau obrob dit storet, vin unda gansas cross. Ușișro a bisabjom unda șeis alusta gansas cross. Este cei canoni și a gazerile, arut cea ce instituție e cneba, ucrainul canoni sunt pe care romelii s-am asta adgens. Anu, a cât sragați instituție unda arse obdes, spune brui romelii s-am asta adgens, magram rastavari, unda arse obdes, kice bulebe. Unda a vigot, kice bulebe, da magazu sau obrob, kice bulebe. Izina, mele șfili, șentua și are sertar timp kice bulebe. Rom Amadamia Saks, 85 milion dolari zemeti tanha, rațeria ucrainul canoși. Dar danar censi, arsebops, tkicebule, bic, ola pertanda ca și rept. Rom atac didipuli, rom atac caulena media, se politica se esaris, tkicebule, bic, un organ esas. Am esas o hebda, Eurocomisia, sudse se scena, țări, mohtamat, da. Sami, eu cred că ne simim marcea ițera, s-o gădat de oligarhizație. Eset speculația, rastise ne-am băbă, ho? De oligarhizație, țăria, Ucraina este anumit martebit, Moldova stă în mimartebita, Sakatlova stă în mimartebita. Asta este zugadei, recomandarea romelic aris gacemului. Am tu gider tot cu ambo, promunda, avigot ragați canonii, romelic aris obiectului
ასთქვათ კრიტერიუმების მიხედვით შედგენილი და ამის მიხედვით განისაზღვროს ვინ არის ოლიგარქი და შემდეგ უნდა დადგინდეს რას ვაკეთებთ ამ ოლიგარქების მიმართ. Მაგალითად ეზღუდება თუ არა გეზერაშვილს ედიის დაფინანსება, ან ეზღუდება თუ არა სააკაშვილს არჩევნების დაფინანსება და შემდეგ არც. Ან არის თუ არა რაიმე კავშირები ბიძინა ივანიშვილსა და ახლა მართველ გუნდს შორის. თუნდაც განიხილონ ესეც, რა თქმა უნდა. Იმიტომ რომ მტკიცებულება ჯერ ხო და ამიტომ არ მიკურს ახლა რატო მithობს ოპოზიცია რომ ერთიანი თანხმობა ის დროებითი მთავრობა შეიქმნას რომელიც დანიშნავს ადამიანდელ არჩევნებს და ასე შემდეგ იმიტომ რომ ექნება მართლ გუნდს ძუნება რომლის ხელში არის ხელისუფლება საპარლამენტო უმრავლესობა რომ იმგვარად გაატაროს ეს რეფორმები რომ საკუთარი თვით დაზიანება ნაკლებად მიაქვს ნახეთ ხალხი ხო უყურებს ამას ხალხის სამშაროზე ხო გამოვა ეს ყველაფერი მაგალითად ვიღაცას უნდა რომ ბიძინა ივანიშვილი ცნოს ოლიგარქად Da, ești halc, hoi, ghit, ha, saba, sada, rim, ghit, sebuleba. Halc, ha, halc, gama, uite, cu ce așa, bata, nirec, nu, vreau, că e n-am bot, rom, e sararis, criticul, imi lasă. Da, ga, imi rog, cu germeț, gama, uite, ne-bi smert, hei, halc, e sahelit, makarașul, da, e sigigauru, e rila, bara, gama, ha, e serti. Da, mi ore, halc, e sam, șau, roze, anu, gama, uite, rodet, gama, uite, ce ne-bi smert, gada, scoteleba, scho, magali, tatu, mi ore, taset, canos, ca, halc, sunau, ghit, hot, arsebo, obstuara, ghit, sebuleba, bi, romel, zada, stura, psimastro, bizinia, mi-e șo, sau, scavlena, politica, se, an, media, se. Halki შეაფასებს ამას და დღეს არავითარ მტკიცებულებას თქვენ გაქვთ რამე მტკიცებულება რომ ბიძინა ივანიშვილი ერევა პოლიტიკაში ან მედიაში გაქვთ თქვენ რამე მტკიცებულება მტკიცებულება ყველაზე დიდი მტკიცებულება ის არის რომ ქართული ოცნება არის სწორედ ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული პოლიტიკური ძალა ეს რამე მტკიცებულება რაღაც მტკიცებულება არ არის და გავიდა პოლიტიკიდან არა დააფუძნა და გავიდა პოლიტიკიდან რაიმე მტკიცებულება გაქვთ თქვენ რომ არ გავიდა არის მოსაზრებები თქვენი ყოფილი თანაგუნდელების მხრიდან რომ ბიძინა ივანიშვილის გარეშე არანაირი გადაწყვეტილება არ მიიღება ქართულ ოცნებაში აი ეს შეცვლილი რიტორიკაც კი მართველი გუნდის მხრიდან სწორედ ბიძინა ივანიშვილის ასე თქვა ნასეთგები იყვნენ გუნდში მათ ელაბარაკობთ ხარ ეს ყოფილი თანაგუნდელები ხო ეს ნასეთგები იყვნენ ნაც მოძრაობის დროიდან ფაქტებით გეტყვით ვინ როგორ დაუვერბოგებს მოძრაობას მითხარით აი ფაქტებით მითხარით კონკრეტული სახელები დაგო არა ეს არის საინტერესო იმიტომ რომ ძალიან ძიმე ბრალდება ანუ გამოდის რომ ეს ადამიანები იყვნენ შემოგზავნილები ქართულ ოცნებაში დაუვერბოგებულები ნაციონალ მოძრაობის მიერ Am două dese, agar mi da, ca sahelips te gua, este niarne ca gutare bolin, tavi dam bolom de, mat sahelips te gua repsi ar mi da, chef. Magram, aseiko, aseiko, concretul e, adamia nebe, romle bis, cauiden, cartul e osten bidan, mat iudi de sumra ule soba, iugnen, nat muzrobis mi da, tavi tu supa shuli, o aseti, tine ahi da shuli, o aseti. Este ni scoa partia e gune gereti, anu, scoa shuli. Coaliția și gulis, vodha. E partia zgeomnept. Este ni gune scoa partia, aseste, iseț. ხა იმათ რა თანამშრომლობა ქონდათ ნაცმოძრაობასთან რა ცოდები ესალგე თემაა მაგრამ მე ვსაუბრობ პარტია ქართული ოცნების არ მომადგილებს რომლებიც იყვნენ პრეზიდენტზე მინდა გადავიდეთ და იქაც იყო უამრავი წესიერი ადამიანი ზაზაფოციშვილი და ეს შემდეგ ყველაზე არ ვსაუბრობ მაგრამ იყვნენ კონკრეტული ადამიანები რომლებიც იყვნენ ნაცმოძრაობის მიერ დავერბოვკებული კონკრეტული ფორმით და კონკრეტული ცოდვების გამო ეს არის კონკრეტული მოცემულობა ხა რაც შეეხება მთავარ თემას ხო მტკიცებულება არის საჭირო ხა თქვენ გახსოვთ იგივე ნაცმოძრაობის კუთვნილი მედია კუთვნილი მედია სხვადასხვა ვერსიას გვთავაზობდა ივანიშვილთან დაკავშირებით. Და ყველა იყო სრული სიყალბე, ხო, რაც დღეს უკვე საზოგადოებამ ნახა. Მაგალითად, არჩევნების წინ, ამ მუნიციპალური არჩევნების წინ, თავარი ვერსია ყალბის სრული სიყალბე, რაც შემოგთავაზეს, იყო ის, რომ ივანიშვილი სინამდვილეში იყო გახარიას ხარეს და არ უნდა და ოცნების გამარჯობა. Და ვერ მოახერხა ამ თავისი ამხელა რესურსით, რომ 7%-ზე მეტი აიღო გახარიას არჩევნებში. ხო, რამხელა სიყალბე იყო წარმოედგინეთ და ამას უმტკიცებდნენ ნაცმოძრაობის მედიის წარმომადგენლები თვეების განმავლობაში საზოგადოებას. Ან სრული სიყალბე მოახვიეს თავს. ეხა კიდე ამ მტკიცებენ რომ მტკიცებულებაზე მკითხეთ. ხო, სალომე ზურაბიშვილის მერე თქვენს რომ მტკიცებულებაზე მკითხეთ, ხომ გაინტერესებს. მერე თქვენს მე მახსოვს ტევე პირველი იყო ნაცმოძრაობის კიდე ერთი კუთხური ტელევიზია, რომელიც ერთი თვის განმავლობაში დაახლოებით ამბობდა რომ ჩვენ მქონდა დიდი სურვილი ივანიშვილს დავკავშირებოდით და ის უხეშად გვიშორებდა თავიდან. ანუ საერთოდ არ გველაპარაკებოდა არც ერთ ლიდერს, არც ღარიბაშვილს, არც მე არავის. ეს ხო მათი ნაცმოძრაობის ტელევიზიის ვერსია და ეს იგივე პოლიტიკური ძალა ნაცმოძრაობა დღეს გვიმტკიცებს ამის სრულად საპირისპიროს. როგორც ის იყო ყალბი ამბავი და 1 2 3 4 ყველაფერი, ხო? ასევე ესეც ყალბი ამბავია. ჩვეულებრივი სიყალბია და ამიტომ ამბობთ საზოგადოების სამშაროსო გამოვა კონკრეტული
Șepaseba. Irakli Kharibashvili rom aris dges premieri es ar aris, mtavari mtketsebuleba imisa rom Bidzina Ivanishvili martavs khelisuflebas. Ai rato ari mitkharit da mere megetqvit aris to. Ras mekitkhebit ekha Irakli Kharibashvili Bidzina Ivanishvilis წასვლის შემდეგაც პრემიერი იყო ის თქვენი ასე ვთქვათ მისი გუნდის წევრი იყო აღარაფერს ვამბობ იმაზე რომ ახლა ურთიერთობა ჰქონდა მასთან მუშაობდა კომპანიაში მისი ნდობით აღჭურვილი პირი იყო და დღემდე მარტო ეს გუნდი თავის როზე ჩამოყალიბდა ბიზინა ივანიშვილის მიერ მეც ვარ ბიზინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით მოსული ამ გუნდში Irakli Kharibashvili, rogacot, talguns, ziri tati, gada, scotele, mi-am gândit, mi-am gândit, ola, tauist roziaris, m-am ratkonda, mi-am mogonel. Dar eu sunt mogonel, unda, eu sunt scundi, manda, apustam, politicuri partia, tan, ravitare, baš, ca sot, eu sunt premier, mere, eu sunt partist, tau, zomare, eu sunt mogonel. Eu sunt mogonel, eu sunt mogonel, eu sunt politici, danda, tu, aki, de smaxos, mis bolo. Sajaro interviu și romanul Gundma, Tavis, Da, mașin, conda, sa palam doar ce ne bisin, bizine, nu știu, si misa șoale barom, titon copilul, asiprocentic, charleul, am gândit și cnaș. Magre, mimașitski ar charleul, sa palam doar ce ne bisin, rode sa cisco, bardista uzomar. Este o magram. Ia ce haba ima sa ha premieri vinari, bardista uzomar vinari, generalul rum divani vinari, pilismeri vinari, da, ești endek. Atkunda, ești knebieni, sa de meni, bi romlips datova, romlips roze, bizine, nu știu, mamera. Ak sa obarie rase. Ițe bule barsevostoare, mi s-a dat dresari, șartule, bizine, manișule, politicaș, nulil. Da, dar ce ne-ar fi ghida se galbe, ar să-ți sine iau celebe. Rondom, da, vinușul, da, imcați politicaș, dar ce nas, ai vinușul, da. Dar ce bude, ce o lebru, atic ne bude politicaș. Magram, arunda, da, gauida, da, ha nu sruli fake, ur celdeba, nulim, ce ți-e bule, bita, mi to am bub. Oligarchist ne biscuieș, ver mohteba, bizine, manișule, magram, mohtebian. Ați văzut robis, lidere, bisaca, șul, gezera, șul, hazara, ce japan. Sunt drăguț ceva, da, minte, rom, sacrul s-a prezentat, s-a obrobt, anu, mașii rodisat sau bari, am stelu bazerom, ragați-ne, ce îmi țirdez polarizația, Marto Guța, da, opoziția, șoris, au spus, mi-am gândit, hrmau deba polarizația, ert saheli suplebost osada meore saheli suplebost osoris culismul salomezura bishul osada martul partias cuen mai usmine tagalgal meore de becha gans xade be salomezura bishul isim xridanda da anun seba vetos gamok ene bisa mashiru deset is chatulis saj irotrom es berketi iqos amokmedebuli misim xridan anu am shemtkhovashi tsaruitsi რას ხედავთ ოპოზიციის კვალს ხედავთ ზურაბიშვილის აი ამ განცხადებებში ასევე ბრალდებები მისი მხრიდან რომ თქვენ გააფუჭეთ ბრუსელში საქმე არ გააკეთეთ იქ საქმე ესე ვიდრე მაგას გადავალ მანამდე გეტყვით რომ ჩვენ შევიგრებებით ახლოს 2-3 დღეში ამ 12 პუნქტთან დაკავშირებით გვექნება ალბათ პოლიციაბჭოს ხდომაც და საზოგადოებას წარუდგენთ გეგმას იმასთან დაკავშირებით თუ როგორ იქნება ეს პუნქტები განხორციელებული ეს მოხდება ახლოს 2-3 დღეში პრემიერი არის წასული ხუჩაბაც ბრუნდება საქართველოში და ალბათ აბრონებისთანავე ჩვენ გვექნება მშელობა ყველაფერთან დაკავშირებით რა შეეხება სალომე ზურაბიშვილს ნუ მან გააკეთა საკუთარი არჩევანი რატომ როგორ ახლა ამაში წარმინდა საერთოდ შესვლა და დიდად პოლემიკაში წარმინდა მასთან შევიდე არჩევანი არის ის რაც საზოგადოებას ესმის ხო ის გამოდის მუდმივად დაუსაბუთებელი ბრალდებებით ქართველი გუნდის მიმართ Da, nu e chiar cam mult scădător, când anul stă de pe sfârșitul romelii. Dar atunci marți să detrăm dacă Agram nu are jereb da xume da esmisi problema samtuxarut. Es arda jereb mas khel sushli da ragatse biska analize bash. Khoda are jereb da beri jereb da es nu arutse. Tkani problema are. Abat oni rak is khom tkani smir tkani drum ar opeli qavit. Salomezurabishvili ikneboda tu ara sakartvelos prezidenti.
Ratkonda, Tlianat, am șant hoșit, bizina mea nu-și lișe exiliat, ca ex senotat, cu un gras otra bolos, Tlianat, bizina mea nu-și lișe dobit, gahta, esiski de arti dasturi, misarom, vigați sunt dobit, rohte bi prezente, a nu-și nasrum, mai este mi scaule lișe, cu șhar mere, ho. Agararis, Magram Gahsotrom, bizina mea nu-și lișe billboard de bit gahta, bolos, salome zurabișule, prezente, pentru zanul meu, tu lișe. Deci, ca vida, bun, deschide de rebit, sigur, magram nu-s hoanera, tu cu eșeu zlebeli, o meori turist, campani, s-ar mărtva, da, este mahta, magram, nu, nu am nișolba, că s-ar s-ar solida, pactiară, mu că. Ara, ați am hoa, salome zurabișule. Ho, ara, s-ar solia, rogor gahta, este prezente, magram. Ho, da, care o mare copilă, ca vida, nu-și seba, mi-sept, este vergahta, bo da, s-a cartos prezente, magram, ahla, vera, herhept, ho, ahla, vera, herhept, mi starts, umuneba, zali, am nișolba, s-a cartepsi, ara. Marti, v-ați rog, scoat, salome zurabișule, kvensamier. Arceul, sudanișnul, prezidents. Arceul, ce ai făcut? Arceul, ce ai făcut? Arceul, prezidents, argera, tkveni. Deci, ce era opoziția? Am sistemul așa, magram beru să urmărez că apucăm să amită nu știu zilele dar ce stau vis message boxi, promit spirit da bine nu trebuie nați măzurăvis message box, magram a câte hai măze la bara kilo nați măzurăvis că am linis cu eșare, subrau toate linis mongolia am și resurse tare nați măzurăvis, magram pact tiaro ma tău tiri da igiu message boxi. Presalia să amită paro. Ne magșe mi-e ceva, magram sări tare mi-da măze sau bara că dar tău gai mereu. Prezidentul a văzut Republica și Beurus Capuce Barșe Uzlia, Codas Capuce Barșe Uzlia, nu Codas Capuce Smagram, Mețuri Capuce Stam, tot au tot am. Da, pe Beurus am este 8 holme, a se tocat să ai dumnul, a trebuit să-mi pierdit, ca Hanestan, dacă au și rebitunde, ca Adihadat, ca Arda. Da, Zianut, Buțeos Holme, Ragațe Bse, care cum e Buțeobar. Homagram, Manu, tu gavi să ne ptați, ina prezidentul este șem, trovașiți, igive probleme, conda, cartul, țineba. Gaharia, gaharia, argi, gaharia, vaxene, da. Nu sunt toate igive probleme, cum e ce? Mașin meșe, mizlia, ghitrat rom, sudi, sagadro. Ara, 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 sparo probleme, mi-am gonieru, colașin, trovași, ho. Erti de igive. Mașin rat, om veri arceut, ho, mi-am sudi sagadro politica, ca tu. Aba, mașin rahteba. Ik chiner gile bine, pentru că e tânăr, dar verbovke bule bine, așa și am nașet că bine. Camu gide bine, și să mă mișcătere. Rogorski președinte sirceu, așa mă Magram scobi, rogorcii s-au răgazit să îl lume cu mine, s-ar uci. Nu răce că ba găharia s-a sfârșit, s-a schișat chovada, nu că arcrește detalii pșeș, la ametabse, ametabse. Ah, imi batonam. Salome Zurabishvili tânăr dacă aușirea vătăm gândi am avut o ret tema, scătșor scăind cu zâni să interesor am tăcut rom, orsam dreși ap irept, umravle să bisxtoma gamar tot da, să se poliția bce, ha, anu președintan tu gecnebat comunicația am săcit xetu, dasrole bolia, tu cei niște. Președintes prerogativa este certu tararis, ad președint să aușc constituțiile puncte bie, dar răce xeba am tormet punct romel tarare, și mă tavase bolie. Tormeti puncti dan, 80%, anu nuli aris prezidenti șasulebeli, dahovit 8% am de arim, taurobis chartulobis șasulebeli, erti 8% am urtalam ca organul biasagiro, dahovit 80% aris parlamentis mire șasulebeli. Am puncte bida. Eseți și sari, ugați se mai scoate șoris agrișneses, ara juriste mera, ca în magalit mera metrebeli, ara aris juristi magram. Jurisprudenția esmis, nasma zrobaze metat, ca e cu aratul. Trotcuaro, tu es puncte bune, 6 fulde, smaș, taroba gheru na gada adges. Parlamentul na gada adges. Parta, tarmo vidgine tro, am doneze verergovian, anarergovian, ragase. Și hoi, indena dara interese, tu profesorat, polaperit, salbatician, magram, cu instituții esrigi, indena dara interese. Am gândit că absolut absolut. Celis bolom de unde mere, adam de liarșe. Nu, tu taurobas gaușoben, mașin raunda umbravle sub azezet olas. Parlamentul.
Ce risc găușo, nu mereu ținuze gana forțele nu zetele, nu e cert absurd de a chiar azi toate barocot magram. Odașen tuhăși, tu gînda, șenrom, sădău e bia, iu am bucte bici sule baze. Mașin, tauropas care nu țaie naslu, palamit sunt țaie naslu, marti logica. Dar asta ți xute bara juristi, mereu metrevoli, amas juristi gata unda xute bate slomjari, amagalitate mara nu verxute ba, fakti an arxute ba. Cătili, da bolșe că tăm ecnebam. David Arachamias scandaluri gândește ba. Romelic, umravlis obis prakcis lideri aris Ukrainași, mantkuarom mali hilmi sa tulami gahteba, monacemebis akartoldan bevri sahelis suplebo deputatisa da ministris sazvorgari transakcijebisa da angarishebis șesahem. Dar atkom da batoni Ivanishvilis kavshirebze, romelic zalian ghrmad aris chartuli imashirom daehmaros terorizmis sponsor kveqanas sankcijebis gverdis avlaši. Brod, shekitva gamishda, vicit rom ekha sul chota khnis cin Washingtonidan dabrunda David Arachamia, tu Ivanishvilis sankcirebis saketxma ertkhel gaiçghera Europarlamentis rezolutsiaši, mašin ratom ar sheidzleba Washingtonidanats movisminot aset tipis gzavnelebi da ra ase vtkat transaktsiebze saobrobs sakhelisuflebo deputatebisa da ministrebis mkhridan David Arachamia, ras anonseps. Nu, Arachamia, vinari qolam gargatitsis, sagashoma titon aghnishna ro misi daptianebulia, mere frimichas maisurit gamodioda titon, ekha vints aris, qolam zalian gargatitsis da amis garda, megoni sazgodobats ukve apaseps amas ro es aris chvolebruvi samartsqono gatsi. Dgheshi asolobit adamiani egubebat Ukrainashi. Umdzimesi vitareba da am dros amas tskhela, ras ragatsebze ilabarakos. Nu amaze meti sirs mis adgilas erti ghami ar mezineboda. Ara sindisi ro ara gakta shublis sarqve. Arachamia roha. Atunci când astăzi răgazea bistuș moiți. Vesari samart cu noi gătiți olubrivi, rămâne vă lăbără cum se arăți. Patroni răgled. Arachamia, am scăzut chiar să informația gărtelă. În măsând dacă avșură bătrun batumis porci, șemosuli, o turcuri droșit, mțuravi, ancheri, romelici, o tatuertuli, sancțirebuli companiis, virtit. Da, este informația. Ahmuchta. Marta. Gani Marta. Gemid Garidze, arsat șesuli arigo, da, satana de zume bicna migabuli. Artiva dar este acasă pe magram. Arachamia s-a răcește, băgi dar cu gaiomire. Treci asolobit adamene gube, bătu Ukrainași. Da, gami arunda etimis. Magram. Ustrițcul logatia. Ukrainași Ის არის იმ სცენარის თანამონაწილე, რომელიც მოიხარშა ბაგურიანში. Მარტივად არის აქ საქმე. Სამარცხვენო გაცია თავის მიხედოს, კიდევ ერთხელ გამეორებ, ასულობით ადამიანი რო გეღუბება შენს ქვეყანაში, მისიც არ არის, მაგრამ რაც არის, ხო? Da, am istoris roitul. Nu e sarisul producirtului, șublizarul era acum. Anu, am situația și rodisat Ukraina și aseti maștaburi sastike umia, arehamia, aris chartuli, revoluțiur scenare. Și... Da, vezi că, ești Ce frimișas mai surit gamodioda. Ia da pixireb sa butar boli din urganță obi, se scație, ce ai mogonil cu orari, mi-si mogonil. Sunt zalem, zime pral de pe bis, mi-si da, am așa să zrebele reputațiul zianii, mă uit anos, heli suple, ba să ai mechit het ki de trop. Reputațiul zianii, mă întreb. Ertira minda, ertima sminda șeve, hos, hoate masrat, pe nine bartuit, uamra uit cu ilda, si truer cel de ba, ima stana ca și rebitrom, am etap ze gaindat obi s-ar veni gebit. Ქვეყანამ დაგარგა თითქოს 14 მილიარდი თქოს მე 19 მილიარდი ზოგმე 1 მილიარდი და ასე შემდეგ თან ამასაც ცვლიან. Და ახლა გეტყვით ფაქტებს. Რეალურად კანდიდატი, პოტენციური კანდიდატი და ასოცირებული ქვეყნები თუ არ და ვინმე წარმოადგენს განსხვავებული მონაცემები. Ზუსტად იდენტური ფორმულით იღებენ დაფინანსებას. Ზუსტად იდენტური ფორმულით. Არც ერთი ევროცენტი არ დაუბაჟავს. Ან ჩვენ მივიღებთ როგორც პერსპექტივის მქონე ქვეყანა. Აქამდეც ვიღებდით, ანუ ჩვენთვისაც არაფერი იცვლება. Anu როგორც ვიღებთ აქამდე დაფინანსებას ზუსტად იმ მოცულობით მიიღებთ ხოლაც და როგორც ვიღებდა მოლდოვა და უკრაინა ზუსტად იგივე მოცულობით მიიღებს ხოლაც და აქ არის კონკრეტული ფაქტები კანდიდატი ქვეყნები აგერ საითაო შემიძლია ჩამოთვალო თურქეთი სერბეთი მაკედონია ალბანეთი მონტენეგრო კონკრეტული დაფინანსებით საშუალოდ მათი დაფინანსება კანდიდატი ქვეყნების 2014-20 წლებში 7 წლიან პერიოდში წლიური ერთულ მოსახლეს იყო 34 ევრო ჩვენ შემთხვევაში 2014-21 წლის მონაცემები წლიური ერთულ მოსახლეს ზუსტად იგივე მაჩვენებელი არის 39 ევრო. Ანუ იდენტურია 19 არის, იდენტურია რეალურად დაფინანსება, რასაც იღებს საქართველო, იღებდა ამ წლების განმავლობაში და დღემდე იღებს და რასაც იღებენ და მიიღებენ კანდიდატი ქვეყნები. Სრული სიცრუე გამოდიოდა ერთ-ერთი
Sirtskulias წევრი თუ მხარდამჭერ თუ ვიღაც არის. Ამბობდა რომ Sirtskulias წევრებზე მაგალითად ელგუჯა ხოკრეშვილი რომელიც იყო ქართული ოცნების დროს ინფრასტრუქტურის მინისტრი ელჩი გერმანიაში ისაუბრებს ამაზე. თითოეულ პუნქტს გაგერჩევ და ყველა ტყუილია. Ის პუნქტობრივად გვაქვს ისიც გარჩეული, სხვების გამოსვლების გარჩეული, ყველა ტყუილია. Სიმართლე არის ეს. Ანუ 34 ევროა საშუალო წლიური ერთულ მოსახლეზე დაფინანსება ევროკავშირის, საქართველოში იყო და იქნება 39 ევრო. Ეს არის სიმართლე. Ამის გარდა მაგალითად გამოდიან წარმოადგენო სიყალბე საუბრობენ, რომ თითქოს უვიზო მიმოსვლა გვექნებოდა კანდიდატის სტატუსის მიღების შემთხვევაში ამერიკაში. Sauce. Ești ram armonismeni. Ara gatsu gushin gigauri saubrov da formula se tu satqa tsarmo. Maš gamotsro aner gans khoeba ar kopila ar evropul perspektivase da status shoris. Kho ar an materialuri kotkhit, finansuri da materialuri kotkhit nuli gans khoeba. Nuli gans khoeba sustat. 1 da 2 ki ara nuli gans khoeba. Da isini me amaze rato saubrov. Esari politikuri gans khoeba ratkonda zalyan didia. Nishlovani gans khoeba politikuri, magram finansuri da materialuri razets qalbgambanias agebe. Are zustat nuli. Ერთი nuli მთელი ერთიც არ არის, ნულია ზუსტად განსხვავება. Და ნებისმიერთან შეგვიძლია ციფრებით ვისაუბროთ ამაზე. Არ დამისრულებია საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს უიზო მიმოსვლას მიიღებდნენ კანდიდატობის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეები ამერიკის შეერთებულ შტატებში. დღემდე ევროკავშირის წევრ რამდენიმე ქვეყანასაც კი, მაგალითად ბულგარეთი, რუმინეთი, კვიპროსი მათაც კი არ აქვთ წევრ ქვეყნებს. კანდიდატებს ეს არ თავს. მაშინ რას ულოცავდნენ ჩვენგან განსხვავებით უკრაინას და მოლდოვას? Ara აქ საუბარი რაზეა ნახეთ, აი მაგალითად ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა რომ უკრაინა და მოლდოვა ალბათ 2050 წლისთვის გახდებიან ევროკავშირის წევრი ქვეყნები. მისი სიტყვებია ეს. Ასევე მე აქ მოტანილი მაქვს. Ხო, მაგრამ სტატუსის გარდა ჩვენ ვიოლა ფონ გრამონის სიტყვა. პერსპექტივაც არ გაგვეხსნება რომ გავხდეთ. აი ვიოლა პერსპექტივიდან ხომ და გადავიდეთ. მათვე მეგობარმა ვიოლა ფონ გრამონმა გასცა ამ ფეიკ კამპანიას პასუხი. ახლა ციტირებ მას, ვიოლა ფონ გრამონს. გადაწყვეტილება უკრაინისა და მოლდოვის შესახებ ძალიან იაფია. Chip ინგლისურად აქვს chip სიტყვან ნახმარი ძალიან იაფია მატერიალურ თვალსაზრისით იაფს გულისხმობს მათვის კანდიდატის სტატუსის მიცემა ამ გეოპოლიტიკურად რთულ სიტუაციაში არაფერი ღირს აქაც მატერიალურ გამოხატულებაზეა საუბარი მათ შეუძლიათ იყვნენ კანდიდატის სტატუსით მოსაცდელ ოთახში სამუდამოდ როგორც არიან თურქეთი და დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები კანდიდატის სტატუსი არის ყველაზე ცოტა რისი გაკეთებაც ევროკავშირის ლიდერებს შეეძლოთ ყოველგვარი ფინანსური ვალდებულების გარეშე ეს არის პასუხი ამ ფეი კამპანიას მათივე ლობისტი ვიოლა ფონ გრამონი ზედმიწევნიცემს პასუხს ამ პალპ კამპანიას რომელსაც ისინი აწარმოებენ. Კიდევ ერთხელ გაიმეორებ, საზოგადოებამ როიცოდეს. Აბსოლუტურად ნულია წახალისება თუ დანაკარგი რაც უკავშირდება კანდიდატის სტატუსს, ზუსტად ნული. Არც ვიზა ამერიკაში და არც ყველაფერი არის სიყალბე. Სრული სიყალბე რაც არის საცხოვრებელი მოკლედ კანდიდატის სტატუს არანაირი პოლიტიკური დატვირთვა აქვს. პოლიტიკური დატვირთვა აქვს, მაგრამ არავითარი ეს ახლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბატონი რაკლი. ნახეთ, საბოლოო ჯამში ჩვენ ხო გვაქვს რაღაცა ვადები გაწერილი და წელს არ გავხდებით, გაისად გავხდებით, როცა იქნება ხო გავხდებით აუცილებლად კანდიდატი. წევრობას რაც შეეხება, წევრობა არის მინიმუმ 15 წლიანი პერსპექტივა, მაგრამ ან თქვენ უშვებთ რომ შესაძლებელია წელს ვერ გავხდეთ, ვერ მიიღოთ კანდიდატის სტატუსი. ანუ წლის ბოლომდე, დეკემბრის ბოლოს. წლის ბოლოს. უნდა წარმოადგინოთ ჩვენ ის და მე განხლა გაისად ხდება ამის. Magazie Maxaubari, როგორც არის, ხო? Მაგრამ თავი რა არის, რომ კანდიდატის სტატუსი არის მხოლოდ პოლიტიკური წახალისება დამატებით. Რა შეეხება მატერიალურ მხარეს, აგერ ვიოლა ფონ გრამონის სამს ამაზე პასუხს არის ძალიან იაფი, არაფერი ღირს და ყოველგვარი ფინანსური ვალდებულების გარეშე, ეს იყო მინიმუმი, რაც მიეცა უკრაინას და მოლდოვას. ეს იყო სოლიდარობის გამოხატვა. ევროკომისიის რეკომენდაციები, ხომ? შეგვიძლია ასე დავარქვათ, თქვენ ახლა გიდევთ წინ და როგორც დაგვიანონსეთ 2-3 დღეში ქართული ეროვნული პოლიციაბჭო შეიკრიბება და მოსახლეობას გააცნობს რა გეგმით აპირებს ყველა ამ რეკომენდაციის შესრულებას. შეგიძლიათ თუ არა ახლავე მითხრათ, რომ აი 12 პუნქტიდან შეასრულებთ ყველას? Ან რა თქმა უნდა ყველაზე იქნება საუბარი. ეს ყველა პუნქტი შეასრულებთ თუ შეასრულებთ მხოლოდ ნაწილს? Არა, არა, ყველაზე რა თქმა უნდა საუბარი. კიდევ ერთხელ გამიმერებ. Ამ პუნქტების უმეტესობა თუ არა ყველა არ მახსოვს ახლა ზუსტად. Პირდაპირ არის მაგალითად სასამართლო, მაგალითად სანდო კორუფციული თემები, მაგალითად არ ვიცი საარჩევნო საკითხები და ეს ყველაფერი ეს იყო ისედაც ასოცირების ხელსაწყოში დაწყებულიც იყო უკვე მუშაობა ამ ყველაფერზე. Რა თქმა უნდა ყველაზეა საუბარი. Იმუშავებთ ყველაზე და შევასრულებთ ყველას. ცალსახად რა თქმა უნდა ამაზე ვერ იქნება საუბარი რომ რაღაც შევასრულებთ რაღაცას არა. 12-ვე ჩვენთვის არის სავალდებულო პუნქტი. შესაბამისად ვიმუშავებთ 12-ვე პუნქტზე და უფრო მეტის კონკრეტული გეგმა გვექნება თავისი პასუხისგებელი სუბიექტებით და თავისი ვადებით რა თქმა უნდა გაწერილი ასაც საზოგადოებას არ უკეთ.
პასუხისგებელი სუბიექტებით. Კი, ვინ უნდა იმუშაოს? Ვინ უნდა იმუშაოს კონკრეტულ დაზუსტებას საჭიროებს რომელიმე პუნქტი ევროკომისიის მხრიდან? Ეს კითხეთ და ვერ მივიღე ამაზე პასუხი. Დაზუსტებას როგორ უნდა შესრულდეს? Ან რა იგულისხმება? Შეიძლება დაგვჭირდე ეს სამუშაო პროცესი იქნება, რა თქმა უნდა, ბევრ ამაზე გვაქვს ისედაც ინფორმაცია. Რაღაცებზე შეიძლება დავსვათ კითხვები, რა თქმა უნდა, ეს სამუშაო პროცესის ნაწილია. Მადლობა ირაკლი გობახიძე, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, სულ ეს უკან დროისთვის გადაცემა